ჩემი მეუღლე გულით ამანტყოფი იყო, დიაბეტიკი იყო და ცუდად გამხდარა იქა და შეშინებიათ, მერე გადავუყვანიათ რეზ ბალნიცაზე, ორთაჭალის რეზ ბალნიცას ვგულისხმობ. ორთაჭალის რეზ ბალნიცა მერე ისე მოხდა, რომ აჩიკომაც ვერ გაუძლო იქ ყოფნას და ისიც გადაიყვანეს. თქვენმა ვაჟმა. ხო, ჩემი უფროსი ვაჟი, რომელიც გარდაცვლილია. ხო და რო გადაიყვანეს იქა, ნუ ცოტა ვითომ იმიტომ რომ აი ამდენი ხალხი არ იყო კამერაში, ამ მხრივ კარგი იყო, მაგრამ სხვა მხრივ მე აი ყოველთვის ვამბობ და სხვათა შორის იმ დროს მირცხულავაც იყო და მოლაშვილიც იყო მერე მიყვანილი, იმიტომ რომ ჩემები უფრო ადრე იყვნენ დაპატიმრებული. ამაზე საშინელი ციხე რაც არსებობდა მე მგონი ქვეყანაში, რეზბალნიცა იყო ყველაზე დიდი საშინელებები, რაც ესე იგი სულხანი ამბობდა, რომ აიო რა წამებას აკეთებდნენ იქ ადამიანებს, აჩიკო ზუსტად ამას ყვებოდა, რომ უკვე მალეო შიზოფრენია დამემართებაო, იძახდა, მე ამას მეც ვერ გაუძლებო, ყვიროდა და რამდენი წლის იყო თქვენი შვილი? 22-ის იყო რო დაიჭირეს. ხო, 22. როცა მოხვდა ორთაჭალის ციხეში და შემდეგ საავადმყოფოში ორთაჭალაში. ხო, ესე იგი იქ მოხდა ესე, რომ ესე იგი ციხის უფროსმა, რა თქმა უნდა, სხვა და სააკაშვილის დავალებაც იქნებოდა ეგ და მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილი სულ ტრაბახობდა ქურდული სამყარო გაანადგურე საქართველოში აღარ არიანო, სხვადასხვა ციხეებიდან გადმოიყვანა 7 ქურდული სამყაროს წარმომადგენელი, შეიყვანა ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი მათ კამერაში და იმათმა დაუწყეს, ნუ ჩხუბი ის რომ აი შენ 10 მილიარდი გაათეთრე, თუმცა ეს 10 მილიარდი მერე მოხსნა პროკურატურამ იმ აბსურდულობის გამო, მაგრამ ეხლა ამ ქურდული სამყაროს და საზოგადოებას, რომელსაც ყურში ესმოდა რომ ჩვენ გავათეთრეთ 10 მილიარდი, დღემდე ესე ესმით ქალბატონო დია, რომ ჩვენ ვართ 10 მილიარდის ევროს გამთეთრებლები. ესე რჩება ხოლმე ადამიანებს ყურში რაღაცა მკვეთრად ხოლმე და ამათმა უთხრეს რომ მოგიკლავთო აჩიკოსო, თუ შენ ამ ფულს არ მოიტანო და გაიწიენ აჩიკოსთვის, რომ რაღაცა დაეშავებინა და ჩემი მეუღლე რო გაქანდა და ეცა ამათ თურმე ვიღაცამ უკნიდან რკინა ჩაარტყა თავში და გონება დაკარგა ჩემმა მეუღლემ სისხლი ფანტანივით მოდიოდა. მერე თვითონ ამათ შეეშინდათ ეტყობა, რომ ისინი ამ ციხის პატიმრები არ იყვნენ, სხვა ციხიდან გადმოყვანილები იყვნენ დროებით და ეს ვერაფრით ხო ვერ მოხდებოდა ვერც სააკაშვილის, ვერც ადეიშვილის და ბოლო-ბოლო ვერც ციხის უფროსის ქილერას, ესე იგი იმის გარდა ვინ ქილერაში ვის გულისხმობთ რომ ავხსნათ? რა გვარი იყო? მუხაძე. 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 იყო მაშინ ორთაჭალის ციხის ხელმძღვანელი. ხო და ეს რა ქვია. მერე ეტყობა აი ამ სამკურნალო დაწესებულების ორთაჭალის ციხეში და მერე ნუ ეს რო აი ამირან სასწრაფო დახმარების გაწევა დასჭირდა და გაკერვა დასჭირდა თავის რაღაცები. სამკურნალო დაწესებულებას ხელმძღვანელობდა კილერა.